სულხან საბა ორბელიანი ბერი და ყრმა ერთი ბერი უკბილო კაცი და ერთი ცოტა ყრმა ერთად ისხდნენ და საჭმელს ჭამდნენ. ორივე მტირილი დაიწყო. კითხეს ბერს, რაც სტირიო. ბერმა თქვა, მე კბილები არა მაქვს და ღეჭვა არ შემიძლია. ამ ყრმამ სულ შეჭამა და მე მშირი დავჩიო. ყრმას კითხეს, შე რაღა სტირიო? ყრმამ თქვა, ვიდრე მე ღეჭავდი, მან მთლიანად შეჭამა და მე მშიერი დავრჩიო. რომელიც იტყუებოდა, ყველამ იცოდა, მაგრამ ერთმანეთს აბრალებდნენ. ამის მსგავსად ჩვენც ყველანი ვხედავენ, ვინ ავივართ და ვინ კარგი. და ღვთისკალობით მეფეც ცნობს. მეფემ ბრძანა, რისთვის გიძნელდება ჩემთან ყოფნაო? ლეონმა მოახსენა. მეფესთან ყოფი კაცი და ზამთარში დიდ ცეცხლთან მდგომი ერთმანეთის თანასწორია. თუ ახლოს ზის, სიცხე დასწვავს და თუ შორს წავა, ყინვა დაზრავს. მეფისთან ყოფ კაცს ხუთი ძნელი საქმე უნდა ჭირდეს. ერთი რომ ორის თვალისაგან ერთი ისეთი მხედველი უნდა იყოს, რომ ასის თვალისას ხედავდეს. და მეორე თვალით ბრმისგან უბრმესი უნდა იყოსო. მეორე ასევე ცალი ყურით ისმენდეს და მეორე დაიყრუოსო. მესამე გული ფუნდუკზე დიდი უნდა ჰქონდეს, რაც ყურიდან შევიდეს, დაიგროვოს და შეინახოსო. მეოთხე გაგონილიდან, რომელიც არ ვარგოდეს, არა თქვას, და რომელიც კარგი და ჭკვიანური იყოს, ის თქვასო. და მეხუთე, ისეთი ენა ჰქონდეს, თაფლი და სამსალა ორივეს დიოდესო.